სად მიყავს ქვეყანა ბიძინა ივანიშვილს მესამე მოსვლის შემდეგ პოლიტიკაში? რუსეთში. რატო? და სხვა ახსნა არსებობს? მე სხვა ახსნას ვერ ხედავ. ევროპისგან და დასავლეთ დემოკრატიული დასავლეთისგან რაც შეიძლება შორს ეს შორს მარტო რუსეთი არ არის. სხვა ქვეყნებიც არის. რომელიც ასევე შორს დგას დემოკრატიისაგან, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს გზა ჩემი აზრით არის პირდაპირ აღებული, გეზი არის აღებული რუსეთისკენ. უბრალოდ სხვა ლოგიკური ახსნა არ არსებობს. აი მოვლენათა იმ ჯაჭვისა, რომელიც დაიწყო ეს ინტენსიურად დაიწყო აი ამ ბოლო ერთი თვის წინ დაახლოებით. 3 აპრილიდან, როდესაც გითხრეს, რომ ისე აბრუნებდნენ რუსული კანონის განხილვებს. თუ ძალიან მარტივი პასუხი თქვათ იმ კანონის შინაარსზე, რომ არ ვიმსჯელოთ, რომ არ ვილაპარაკოთ, ძალიან მარტივად ასე ჩანს. ფორმალურად კონსტიტუციაშიც კი გვიწერია, გამოცხადებული გვაქვს ევრო ატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრირება. ხო? და ეს ვალდებულება აქვს ხელისუფლების ორგანოებს. თან ამ ხელისუფლება ის დროს ჩაიწერა კონსტიტუციაში, ხო? ხო, ნუ ისეთ ახლა ამ წუთას უცებ გამახსენდა ეგრეთ წოდებული სტალინური კონსტიტუცია, როდესაც მიიღეს 30-იან წლებში. სტალინთან მივიდა, მისი ძველი თანამებრძოლიო და უთხრა, რომ კობაო ამ კონსტიტუციით ასე ამ ქვეყანაში ვერ მართავ ქვეყანასო. და მე ვინ გითხრა რომ ვაპირებ რაც მან წერია იმის შესრულებასო, უპასუხა სტალინმაო. ასეა ჩვენი საქმე დღეს. ხო, ეთყობა ასეა. ან შეიძლება მაშინ როცა ამას წერდნენ, მაშინ ასე არ ფიქრობდნენ, მაგრამ შემდგომ რაღაც მოხდა, რის გამოც ქვეყნის არაფორმალურმა მართველმა იცვალა კურსი, მან შეიძლება სხვადასხვა ვარაუდები გამოითქვას, რატომ მოხდა ეს ასე. თუ თავიდანვე ასეთი იყო ჩანაფიქრი ნელისულით, ხშირად ვუსვამ ხოლმე მით უმეტეს ოცნების ხელისუფლების წევრებს, აი თქვენც იყავით, როდის დაეთქო? მე ერთი წუთით მაინც რომ მეჭი გამჩენოდა 2011-ში ან 2012-ში ამის თაობაზე, მე იქ არ ვიქნებოდი. მაგრამ მე ასეთი ეჭვი არ გამჩენია. უბრალოდ აი დემოკრატიისგან გადახრა და დაიწყო სადღაც 2015-ის აი ბოლოსკენ. თუმცა იქაც მხოლოდ ნიშნები იყო. 2016-ში უკვე უფრო კარგად გამოჩნდა ეს და ესეც იყო მიზეზი, რის გამოც მოხდა, ასე ვთქვათ, გაყრა. და ქართული კოალიცია, ანუ როცა დამთავრდა არჩევნებზე უკვე კოალიციურად აღარ გასულა. ხო? არავინ ფაქტობრივად ვინ დარჩა მაშინ? ოცნებასთან ერთად მე მგონი კონსერვატორები არჩნენ და მეტი სხვა დემოკრატები მალევე წავიდნენ, ხო, მეტი სხვა რესპუბლიკელები როგორც მახსოვს ფორუმი იქა და ეროვნული ფორუმი, ხო, მაგრამ მოხდა ეს, მოხდა ეს ცვლილება და უყურეთ ფორმალურად ხო გვიწერია და დღესაც ამბობენ რომ ჩვენ კი დღესაც დაიმეორა რამდენიმე საათის წინ პრემიერ-მინისტრმა ძალიან ჯერაო რომ ჩვენ ღირსებით 2030 წელს შევალთ ევროკავშირშიო. ხო, უყურეთ, ფიცი, ფიცი ევროკავშირში შედიან. ფიცი წამს ბოლო მაკვირვებს. ევროკავშირი ამბობს რომ გინდა ჩემთან მობძანდით ბატონო, მაგრამ ეს პირობები უნდა შეასრულო. და არათუ ასრულებ იმ პირობებს, ევროკავშირში არსებული პირობების საწინააღმდეგო ჩვენ მიერვე აღებული ვალდებულებების დარღვევით მოქმედებთ. და ასე ვინ მიგიღებს სადმე? მე თქვენთან ოჯახში თუ მინდა შემოსვლა, მე კეთილი უნდა ვინებო და შევასრულო ის წესები, დავიცვა ის წესები, რაც თქვენ ოჯახში არის მიღებული. ხომ ასეა? ეს არის ძალიან მარტივი და თუ მე არათუ ვიცავ, არამედ დემონსტრაციულად ამ წესების საწინააღმდეგო მოქმედებ, თქვენ კარს არ გამიღებთ. და ამას გვეუბნებიან, გვიმეორებენ. ეს არის ძალიან მარტივი პასუხი.